ბათუმში ცვილის მუზეუმი გაძარცვეს. მუზეუმში ქანდაკებები დამტვრეულია, ტექნიკის ნაწილი გატანილი. ასევე მუზეუმის გარე ფასადიდან მოპარულია წყალსაწრეტი მილები. დაზიანებული ცვილის ფიგურები ინტერპრეს ნიუსის კორესპონდენტმა აღმოაჩინა. როგორც კი შევედი, პირველივე ოთახში აღმოვაჩინე, რომ მედიას ძეგლი იყო, ესე რომ ვთქვათ, შუაზე გადატეხილი. ვიკითხე რა ჭირდა ძეგლს, მაგრამ არავინ არ იცოდა, ჩემთან ერთად მყოფმა პირებმა არ იცოდა თუ რა ხდებოდა მუზეუმში. მუზეუმს ერთი თვის განმავლობაში ელექტროენერგია არ მიეწოდებოდა, რის გამოც სათვალთვალო კამერები და სიგნალიზაცია გათიშული იყო. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელი ბიძინა აფხაზავა აცხადებს, რომ ამის შესახებ ინფორმირებული იყო, თუმცა რატომ არ მიეწოდებოდა ელექტროენერგია მუზეუმს, მისთვის გაუგებარია. არის ფიგურა გატეხილი, რამოდენიმე კომპიუტერები ამოპარული და ველოსიპედი. ბატონო, ამბობენ, რომ ელექტროენერგია არ იყო ობიექტში გადავრხელობის გამო. არ გადავრხელობის არა, იყო იქ აგვიანებენ თვითონ. თორე ვიხდით ჩვენ ყოველთვის. ენერგოკომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი გენუსურმავა აცხადებს, რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ბოლო ერთი თვის 234 ლარის დავალიანება აქვს. 22 ოქტომბერს გაითიშა 224 ლარის დავალიანების გამო. ჩვენ ამდენჯერმე გავაფრთხილეთ, რომ გავთიშავდით, მაგრამ მათ არ გადაიხადენ ეს დავალიანება და იძულებული შევიქმნით, რომ გავეთიშოთ. ძარცვალი თონის მოყვარულთან ახელავია ასეთი აჭარის განათლებისა და მეცნიერების მინისტრის კომენტარი. გია თავამაიშვილის განცხადებით, შენობა არქიტექტორთა კავშირის ბალანსია და მას კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო მეთვალყურეობს. მთლიანობაში დასაკრებულია დაცულია ექციონება არქიტექტორთა კავშირის ბალანსია. ეს პროცედურები მიმდინარეობს შენობის გადმოცემის თაობაზე, მაგრამ რაღაც გაჭიანურდა რაღაც დროში, მაგრამ მიუხედავად ამისა, კულტურული მემკვიდრეობა, ყოველ სისტემატურად ამოწმებს შენობას ბუნებრივ ოთახებს. მთვარეების უცესე გახსნილი არ არის. უმაღლესი საბჭოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრის ასმათ დიასამიძის განცხადებით, მუზეუმი უკვე დიდი ხანია დახურულია და მას დარაჯიც არ ყავს. დეპუტატი პასუხისმგებლობას აჭარის მთავრობასა და განათლების სამინისტროს აკისრებს. ჩვენ მოუწოდებთ, რომ აჭარის მთავრობას პასუხისმგებლობა აიღოს მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, ამავდროულად განათლების სამინისტროსთანაც. აღმოჩნდა, რომ დარაჯიც კი არ ყოლია ამ მუზეუმს, შესაბამისად კომუნიკაციებიც, ელექტროდენიც არ მიეწოდებოდა ამ თვეების განმავლობაში, როგორც გავარკვიეთ, წელს დამსვენებელსაც არ ჰქონდა საშუალება იმისა, რომ ენახა ეს არაჩვეულებრივი ექსპონატები. ცვილის ფიგურების მუზეუმი 2012 წლის 16 ოქტომბერს საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა გახსნა. მუზეუმი 2 კვირის განმავლობაში იმუშავა, მას შემდეგ იგი დახურულია.